მიმდავთ ხოლოს საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარეს მოგმართოთ სიტყვით შალვა პაპუაშვილი. მოგესალმებით. ჩვენ ვიწყებთ საარჩევნო კამპანიას, რაც ნიშნავს, რომ ჩვენი ქვეყნისთვის ამ უმნიშვნელოვანეს დროს საქართველოს მოქალაქეებისთვის კიდევ ერთხელ ნათლად და მკაფიოდ ქართული ოცნების მიზნებისა და ამოცანების გაცნობას. ჩვენი მიზნებისა და ამოცანების ჩვენ საარჩევნო მოწოდებაშია გაცხადებული, მხოლოდ მშვიდობით, ღირსებით, კეთილდღეობით ევროპისკენ. ნიშანდობლივია, რომ ჩვენი მსვლელობა ქართველ ხალხთან ერთად ცხეთიდან იწყება. ეს არის ადგილი, სადაც ერთიანდება ჩვენი სულიერი, ისტორიული და კულტურული თვითყოფადობა. ადგილი, სადაც თავს იყრის საქართველოს უძველესი და ახალი ქრისტიანული ეპოქა. ყოველი ქართველისთვის საკრალური და წმინდა ადგილი. საქართველოს ერთიანობის, ძლიერების და მარადიულობის ნიშანსვეტი. ეს მხარე კავკასიის კარია, საქართველოს ჩრდილოეთის კარიბჭის ღირსეული მცველი. სვეტიცხოვლის, გერგეთის სამების და ლაშარის ჯვრის მადლით განმტკიცებული. სწორედ ამიტომაც არის ბევრი ბრძოლის, ბევრი გამარჯვების მომსწრე და მონაწილე მცხეთა, ერწოთიანეთი, ფშავი, ხევსურეთი, მთიულეთი, ხევი, გუდამაყარი, ქსნისხევი საქართველოს ისტორიის ნამდვილი მემატიანე. ისტორიულმა ქარტეხილებმა საქართველოს ბევრი იარა დაუტოვა, დაკორტნა და დაგლიჯა ჩვენი სამშობლოს სხეული. ამიტომ არის ქართული ოცნების უმთავრესი ამოცანა, ჯერ კიდევ ცოცხალი იარების მოშუშება და ჩვენს ოს და აფხაზ თანამოქალაქეებთან ერთად ერთიანი, ძლიერი, ტრადიციების პატივისმცემელი, ღირსეული ქვეყნის შენება. ამ სანუკვარ მიზანს განუხრელად ჩირდება მშვიდობის შენარჩუნება, ვინაიდან ამ ომს მხოლოდ მშვიდობით მოიგებთ. ამ ადგილმა ყველაზე კარგად იცის, თუ რამდენად რთულ და საფრთხეებით სავსე რეგიონში ვცხოვრობთ. თუმცა ზუსტად ამ მდებარეობამ გამობრძმედა და ჩვენი ხალხის გენეტიკურ მეხსიერებაში ჩაბეჭდა ქარტეხილებთან ბრძნულად გამკლავების უნარი. დღესაც ისტორია მეორდება. დღესაც გვიწევს, რომ ტკიცეთ თანმიმდევრულად, ნაბიჯ-ნაბიჯ დავიცვათ საქართველოს ჩვენი ხალხის ინტერესები. და ეს მაშინ, როდესაც ცეცხლის ალში გაეხვა ლამის ნახევარი სამყარო. ეს მაშინ, როდესაც უსამშობლო ძალები ცეცხლზე ნავს ასხამენ და სარგებლის მიღების მიზნით საკუთარი ხელით არყევენ საკუთარ ქვეყანას. ამ თულ ჟამს ჩვენი ხალხის სიბრძნით ზურგამაგრებულები ტკიცეთ დავდექით, ერთგული დავრჩით ჩვენი ქვეყნის ინტერესების და არ დავუშვით ქვეყნის საომარ ველად გადაქცევა. თუმცა საფრთხეები არსად გამქრალა. ამიტომ ამ არჩევნებზე ხმას ვაძლევთ არამხოლოდ ამ ქვეყნის ხელისუფლებას, არამედ საქართველოს მშვიდობიანი მომავლის ხედვას. მეგობრებო, როცა ვსაუბრობთ ღირსებაზე, პირველ რიგში გულისხმობთ საქართველოს ეროვნული ინტერესების დაცვას. უსამშობლო ძალები იმასაც კი ცდილობენ, რომ ეროვნულ ინტერესებზე საუბარი სათაკილო გახადონ. მათ გასაგონად, ვინც სხვის დროშას იფიცებს და სხვის სიმს იზეპირებს, მინდა ვთქვა, ეროვნული ინტერესები არის უპირველესი საზომი ყველა ღირსეული ერის, ღირსეული ქვეყნის და ღირსეული ხელისუფალის. ღირსებაა ჩვენი თვითყოფადობა და მისი პატივისცემა, საკუთარი კულტურისა და ტრადიციების შეცნობა და გააზრება. ღირსებაა შენი წინაპრების ღვაწლის დაფასება, ღირსებაა შენი ოჯახის, მეგობრების, ქვეყნის სიყვარული, ღირსებაა გიყვარდეს შენი სამშობლო და მას აყენებდე ყველაზე მაღლა. ამიტომაც ჩვენი გზა არის და იქნება ღირსეული, რადგან ამის გარეშე ყველაფერი ასკარგავს, უბრალოდ ფუჭია. ქართველი კაცი უაღრესად ამაყია და თავმოყარე, ნიჭიერი და მშრომელი. სხვაგვარად არ გვექნებოდა ეს სიდიადე, ჯვარი, სვეტიცხოველი თუ სამთავრო. ჩვენი ვალი ამ ნიჭის გამოსავლენად საუკეთესო პირობების შექმნა. ჩვენ ჯერ კიდევ გვიწევს წინა ხელისუფლების მძიმე მემკვიდრეობის გამოსწორება, თუმცა დღეს ჩვენ უკვე გავანახევრეთ უმუშევრობა, სამჯერ შევამციret სიღარიბე, გავაორმაგეთ ეროვნული შემოსავალი ერთსულ მოსახლეზე და ვართ ევროპის ლიდერი ქვეყანა ეკონომიკური ზრდის ტემპით. თითოეული ქართული ოჯახისთვის კეთილდღეობის არსებითად გაუმჯობესება არის ჩვენი დაპირებაც და მიზანიც,
ვინაიდან მხოლოდ ეკონომიკურად ძლიერი საქართველო არის მშვიდობის, ერთიანობის და ევროკავშირში გაწევრიანების წინაპირობა. მეგობრებო, საქართველოს ევროპული გზა სწორედ აქ, ცხეთაში განისაზღვრა და მას ისტორიული ბეჭედი ქრისტიანობამ მეოთხე საუკუნეში დაუსვა. დღეს, როცა ქართული ქრისტიანობის აკვანთან ვართ შეკრებილები, უნდა გვახსოვდეს და სხვებსაც შინ და გარეთ შევახსენოთ, რომ ევროპა და ევროკავშირიც ქრისტიანულ ღირებულებებზე აღმოცენდა. სწორედ ეს ევროპული ღირებულებები არის საქართველოს, როგორც ევროპული ცივილიზაციის თანაშემოქმედის მთავარი ღერძი და ჩვენი მოსახლეობისთვის მიცემული პირობა ევროკავშირში გაწევრიანების გზაზე. ქვეყნის ისტორიაში იშვიათია მომენტები, როდესაც გადამწყვეტია მთელი ერის და ბერის, ქალის და კაცის, ახალგაზრდის და ასაკოვანის გამოსვლა და საკუთარი სიტყვის თქმა. თანამედროვე ისტორიაში ასეთი დღე ალბათ მხოლოდ დამოუკიდებლობის რეფერენდუმი იყო. მესამედი საუკუნის თავზე, 26 ოქტომბერს, ეს მომენტი ჩვენი ერის ცხოვრებაში კიდევ ერთხელ დადგება. და როგორც 1991 წლის 31 მარტს, ახლაც ქუდზე კაცი უნდა გავიდეთ და ვთქვათ: გვინდა ვმართოთ, თუ გვინდა რომ ვმართონ? გვინდა ჩვენი ინტერესებით ვიმოქმედოთ, თუ სხვების ინტერესებს მივყვეთ? გვინდა მშვიდობა და აღშენებლობა, თუ გვინდა ომიდან გრევა? გვინდა ღირსეულად გავაგრძელოთ საქართველოს ისტორია, თუ გვინდა ჩვენ შვილებს მხოლოდ წიგნებში ასწავლიდნენ, რომ ოდესმე დიდი ყოფილა საქართველო? გვინდა მამული, ენა, სარწმუნოება, თუ გვინდა რომ ქართველებს სხვები გვიხსნიდნენ, რას გულისხმობდა ილია? სწორედ ამიტომ 26 ოქტომბერი ჩვენი დამოუკიდებლობის მეორე რეფერენდუმია, სადაც ყველამ, ვისაც თავზე ქუდი და მანდილი ახურავს, თავისი ღირსეული სიტყვა უნდა თქვას, მხოლოდ მშვიდობით, ღირსებით და კეთილდღეობით ევროპისკენ. დიდი მადლობა, ღმერთი იყოს ჩვენი სამშობლოს მფარველი.